შენ უფრო კარგი იუთუბერი ხარ თუ ChatGPT? მე. მოდი შევამოწმოთ. ორივეს დაგიშვათ 6 შეკითხვას და ვნახოთ ვინ უფრო კარგად მიპასუხებს. პირველი, შესაძლებელია თუ არა იუთუბერობით მილიონი შოვნა? კი, easy. ეხლა მოусმინოთ ChatGPT-ის პასუხს. შესაძლებელია, მაგრამ ბევრი მოთმინებაა საჭირო. მე ამ შემთხვევაში ChatGPT-ის პასუხი უფრო მომწონს, იმიტომ რომ თლად იცი, არ ვიცი. არა, მაგან არ იცის. ერთი ხოლო ChatGPT-ის ჩემი აზრით. არის თუ არა უნივერსიტეტის დიპლომი საჭირო ამ პროფესიის დასაუბრებლად? არ არის საერთოდ საჭირო. ნახოთ ChatGPT რას ფიქრობს. არა, მაინც სახლში უნდა გედოს. არა, ნუ ამ შემთხვევაში შენი პასუხი ბევრად უფრო მომწონს. ისე ჩაანაცვლებს თუ არა ხელოვნური ინტელექტი ამ პროფესიას? ვერ ჩაანაცვლებს, რადგან იუთუბერობაში მთავარია სული. აუცილებლად ჩაანაცვლებს. ეგ თქვენ ფოსოვესტი რა? არა, ნუ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ თქვენი პასუხი უფრო მეტად მომწონს. მეოთხე კითხვა. რისი სწავლაა შეუძლებელი წიგნებიდან იუთუბერობის შესახებ? იუთუბერობაზე წიგნი არც გამიგია ჯერ რომ არსებობს. ამიტომ მე მგონი შეუძლებელია საერთოდ რამე რომ ისწავლო. ChatGPT-ის მოვუსმინოთ. შეუძლებელია წიგნებიდან ისწავლო, როგორ დაჯდე კამერის წინ და არ შეგრცხვეს. არა, ნუ მაინც შენი პასუხი მომწონს, იმიტომ რომ აშკარად მე არ მინახავს იუთუბერობაზე წიგნი. შეიძლება თუ არა შემთხვევით ძალიან წარმატებული გახდე. შეიძლება, მაგრამ თან ცუდია ეგ, იმიტომ რომ უცებ მიღებული წარმატებისთვის ადამიანები არ ვართ ხოლმე მზად და შემდეგ არ ვიცით ეს როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ გრძელვადიანად შევინარჩუნოთ. ამიტომ ჩემი აზრით იუთუბერობაში შობიან ნელ-ნელა გამითარდა. აბა ChatGPT რას ფიქრობს, ეგეც ვნახოთ. თუ შემთხვევით გახდები პოპულარული, ისე მოიქეცი, თითქოს ყოველთვის გეგმავდი. კარგი აზრია, მაგრამ მაინც შენი პასუხი უფრო მომწონს. და ეს არის 5-1 ჯერჯერობით. რა არის ერთი ფრაზა, რომელიც მარტო იუთუბერებს ესმით? ვერ მოვიფიქრე. მე მგონი ეს კულა უკვე ChatGPT-ის იქნება. ნახოთ აბა. გთხოვთ, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ და გააქტიუროთ. ეი, მაინც მოვიგე ყველას ეს. არა, ხანუ იუთუბერების სიტყვა, ეს კულა ChatGPT-ის რა. საბოლოო შედეგია 4-2. ჰიტა! მაინც მე მოვიგე, მაგარია. და შენ ChatGPT-ის პასუხები უფრო მოგეწონა თუ ჰიტასი? გაგვიწერა კომენტარებში.